რანა ვარშანიძე 16 წლის. სწავლობ მე-14 საჯარო სკოლის მე-10 კლასში. სკოლაში 9 კლასი წარჩინებით დავამთავრე, რისთვისაც გადმოვწეს ნოუთბუქი და მიხარია ძალიან. კარგად ვსწავლობ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. დავდივარ 2 ლიტერატურულ კლუბში, „სხვაური“ და „კავკასიონი“. წერ ზოგჯერ ხატავ, ან მოკრავ. ეს ყველაფერი არის საშუალება, რომ გამოვხატო, რასაც ვგრძნობს. Can you tell just by looking ბავშვობისათვის ყველა ხატავს უფრო ერთდროულად დავიწყე, შეიძლება ითქვას, მე-3 კლასიდან 8 წლის ვიყავი. პირველი ლექსებიც მოგწევდა და პიანინოსთანაც პირველად მაგ დროს მივედი. დავიწყე ისეთ ჩემით რაღაცა ისე რა ხარუხი და მერე სმენის სწავლობით თანდათან განვიცვალდი, ასე ვთქვათ და ახლა შემიძლია ავაწყო ნებისმიერი მუსიკა. მოსმენით. არ მეკითხება. ბევრი ლექსი მაქვს, მაგრამ უთიდან 3-4 თუ არ გაქვს. ყველგან როცა მომივლის განსაკუთრებული დრო არ მაქვს რა. ეს ლექსი რომ დავწერე 14 წლის ვიყავი. მელანდალეულ კალამივით ჩავაკვდი ფიქრებს. ბანალურია ყველაფერი სიცოცხლის გარდა, მაგრამ რა ვრთა შეუსხმელოცნების მითებს, ან ფილმს, რომელიც გადაიქცა თანდათან კადრად. ხაზები მაღლა ადიან და ვერ ხვდები მაინც. რაღა აზრი აქვს თუ დაეშვა ნუნდა უფანჯრო ოთახს, მიემატა მეორე კარიც. ჰაერმა თითქოს სხვა აღიქვა ფიქრების გურდა. გადახურებულ მზეს ეამა ყინული შუბლზე. აღარ ილევა სასხივეში სხივების გროვა გადაჭრილ ხეებს. მარილივით ეყრებათ მუხლზე მგლის ნაკბილარი და ელიან ბუნების თოას. ნაბახუსევზე ვარსკვლავები აღებენ კარებს. უსახელურად გაიღება მალე ცის თაღი უფალი ვიცი, კვლავ ნათებას რომ დააბარებს. სულის სინათლით გაანათებს ოთახის ჭაღიც. ძალიან სერიოზულად არ ვფიქრობ, რომ კარგად წერ. ადამიანობას ვწვდით. ჩემი მიზანია რომ ვიყო ადამიანი. პირველ რიგში ადამიანი და მერე დამცინი. უმეტ გამოცდილებას მივიღებ რა თქმა უნდა, მაგრამ სულიერად და როგორც ახლა ვარ ჩამოყალიბებული, ისევ იგივე დავრჩები ჩემი აზრით. შეიძლება და ალბათ შვილები მეყოლება და კარგი დედა ვიქნები. იმედი მაქვს. ძალიან მიყვარს ოთარ ჭილაძე. კითხულობ მის შემოქმედებას თითქმის ყოველდღიურად. ძალიან მაღალი მხატვრული დონით გამორჩება. ერთ-ერთი მიმზიდველი ფაქტორია. რომ რაღაც საერთო აქვს ამა თუ იმ წერალთან. უფრო გიზიდავს ის და უფრო იმას ეტანები, რომ წაიკითხო. ადამიანი უფრო მეტია, ვიდრე ჰგონია, მაგრამ აქამდე ვერ უპოვია საბრალოს თავი და გადის მისი მოკლე ცხოვრება შურში, ტრობასა და სიძულვილში. შენ რატომ უნდა გეძინოს ცუდად? მე თუ რაღაცით ვარ ბედნიერი. ან რატომ უნდა გეძინოს მშვიდად, როცა მევწევარ სისხლის გუბეში? უცნაურია, მაგრამ ჩემსავით ბევრს ჩაუყლაპავს ბოლო ცრემლები, სიმწრის, სიბრაზის და სინანულის. მეც, რა თქმა უნდა, ვნანობ სიცოცხლეს. ძალიან მალე დასრულდა იგი, მაგრამ არ ვნანობ ასე რომ მოვკვდი. რაღაცას ნიშნავს ასე სიკვდილიც. რაღაცას ნიშნავს, რადგან ამ ქვეყნად ბოროტის გვერდით არის კეთილიც.
ბევრია ჩემზე პატიოსანი, ჩემზე ჭკვიანიც და მოყვარულიც. და როგორც ტყიდან მეორე ტყეში გადააქვთ ქარებს თესლი ხეების, ისე გადადის გულიდან გულზე ჩვენი ფიქრები და სურვილები. ცა ხომ ვრცელია, მაგრამ ამ ცაში შეჯახებიან ღრუბლები. ამ შეჯახებას მოსდევს ქუხილი, ქუხილს კი ცეცხლი, რომ ცეცხლის შუქით გზა გაინათონ წვიმებმა ბნელში, ხოლო წვიმები კლდესაც რეცხავენ და კაცის გულსაც და როგორც ბროლის მაღალ ტაძარში მთელი ქვეყანა შედის წვიმაში. The lonely one, I've traced borders with these steps. Tired now you've left. I'd be superior if the god of the machine. ყველაზე მისაბაძი პიროვნება არის პიროვნებები შეიძლება. პირველ რიგში დედაჩემი, შემდეგ დედობიდი ბელაკებურია, რომელიც ლიტერატურულ კლუბში მასწავლის და მართლაც დედასავით მეყვარს. ბელაკებურია არის ყველაზე ნამდვილი ადამიანი, ვისაც ვიცნობ. I step back inside, I stare. ძალიან მიყვარს წვიმა, უცნაური მიზეზების გამო. თავიდან არ მიყვარს ჩვეულებრივად ვიყავი როგორც ყველა ადამიანი კოლგით. მაგრამ რაღაც განსაკუთრებული დღეები იყო ჩემს ცხოვრებაში, 3 გამორჩეული. და რომ დავაკვირდი, სამივე წვიმაში იყო. მე რომ დავაკვირდი და ყოველთვის ისე ხდება, რომ როცა წვიმს, რაღაც სასიხარულო ამბავს ვიგებ, ან რაღაც სასიხარულო ხდება ჩემს ცხოვრებაში. ამიტომ წვიმა ჩემი სიხარულის ფოსტანიონია და მიყვარს. როცა ხალხი შედის წვიმაში, სახლში მე პირიქით გავდივარ. და ჩემი ოცნებაა ისფერი წვიმა. აუხდენელი. ჩემი ოთახი პატარა და უბრალოა, მაგრამ თანდათან 5 ბრალიანს. გასარემონტებელია და სარგებლო. ვიცი, ხარდაო ყოველდღე რაც მომაფიქრდება. რთულია ჩემი გაგება. და როცა ვერ პოულობ ადამიანებში თავშესაფარს, მივდივარ სხვაზე. ჩემი აზრით სხვა იტევს ყველაზე დიდ ტკივილს და ამის გამოა მარილიანი, ნაღვლიანი. ხშირად ვადარებ ხოლმე საკუთარ თავს მას და ალბათ ამიტომაცაა რომ ერთმანეთის გვესმის. ეს ლექსი ალბათ ერთადერთი ლექსია, რომელიც ზუსტად გამოხატავს ჩემს სულიერ მდგომარეობას. დავწერე ახლახანს, ალბათ 1-2 თვეა. ზღვიანი. ახლა გინდა რომ ხმამაღლა იცინო შენს ყველა ტკივილზე. სხვა უკაცურ, რადგანაც ცრემლები უთუოდ იცი რომ ფუჭი სიმლაშეა შენში. თუ გაცურე ძალიან არ მინდა ვხედავდე შენს თვალებს. ანუ სულს ხვით სავსეს, სულიდან გემზე რომ გადახვალ ინანი, არ გადაგეთვალა ტალღები, ქვებზე კი არც უნდა გემზირა. გახსოვს გაგრძნობინა ის სითბო თოლია, თოლიით იგრძენი და არა ყვავებით.
ჰორიზონტს გადაღმა ცეცხლის ფოთოლია შენ ატმის ხესავით შვენი საყვავები რაც სარიელია მუზის მუზეუმი სიცილე ყავსა შემოდგომო გამოცდა აბარეს ხეებმა ასე უზეიმოდ ასე მე რამდენად ვინიცის ამ 21 წლებში რომ გადაიტანო გზად მოსიარულე ზამთრები მაშველად გიდგებ სულო საკუთარ დიდტანა ნაძვებს შეხედე და ხიმილი იშვი Take my love, take it down. Oh, climb the mountain and turn around. And if you see my reflection in the snow-covered hills, will the landslide bring it down? And if you see my reflection in the snow-covered hills. სიყვარული ჩემთვის არ ასოცირდება მხოლოდ ხალვაჟურს სიყვარულთან, უპირველეს ყოვლისა ეს სიტყვა თვითონ ასოცირდება ჩემთვის ღმერთთან. ღმერთი არის სიყვარული. ეს ალბათ არაერთხელ გადაგონია თქვენს და თუ ის ჩვენშია, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერს ადვილად გადავიტანთ. სიყვარული გვაძლევს ძალას, რომ ვიცოცხლოთ, ვიარსებოთ. ვიღაცისთვის ვიყოთ. ვფიქრობ, რომ დღეს ყველაზე მეტად რაც ადამიანებს სჭირდებათ, არის ხიმილი. იმიტომ რომ თითქმის ყველა გაყინული მზერით დადის და უსიტყვოდ ესე სულ ხასიათზე გვაყენებს ამ დაზამთრული სახით. ხშირად მეს დავდივარ რაღაც მოწყენილი, მაგრამ მოწყენილობა არ ნიშნავს ზამთარს. არ უნდა გქონდეს ისეთი გამომეტყველება, რომ ყველაფერი გძულს. არ გიყვარს, არავინ არ გიყვარს საერთოდ. და ხშირად უნდა ვეხედებოდეთ ერთმანეთის თვალებში. ყოველთვის სიტყვები არ ამბობენ სათქმელს. ყველაზე მეტად თვალებში იკითხება. და ბევრს ჩემს თანატოლებს თუნდაც არ ესმით ჩემი იმის გამო რომ ცოტა სხვანაირი გაგება აქვს ზოგადად ადამიანის მიმართ დამოკიდებულება სხვანაირი აქვს აფასებენ თქვათ როგორი ცხვირი აქვს როგორი ანის ფერი აქვს რამდენად მაღალია და ასე შემდეგ იმიტომ რომ ისინი შეიძლება ხედავენ მხოლოდ თვალის ფერს და არ უღრმავდებიან სულს არ უყურებენ ხიმილიც არ ნიშნავს ყოველთვის იმას, რომ ძალიან ბედნიერი ხარ და კარგად ხარ, მაგრამ პირველ რიგში ეს არის სიძლიერის ნიშანი. რომ შეგიძლია სხვისგან განსხვავებით ყოველდღე არ წუწუნებდე და არ ზონე. ვინავდე და უმადური არ იყო იმით რაც გაქვს. ხო, მადლიერება მნიშვნელოვანია ჩემთვის ძალიან. ჩემი აზრით, ყოველთვის უნდა იფიქრო, რომ ის რაც შენ გაქვს,
შეიძლება სხვას არ ქონდეს.